სულ რამდენიმე დღის წინ ახალი ვებგვერდი DCFTA Go-ი ამოქმედდა. ვებგვერდზე განთავსებულია DCFTA-ის შესახებ პრაქტიკული და საკანონმდებლო სახის დეტალური ინფორმაცია, ცხადია ქართულ და ინგლისურ ენებზე. სხვადასხვა მეწარმეებსა და ყველა სხვა დაინტერესებულ პირებს შეუძლიათ ამ ვებგვერდის საშუალებით DCFTA-ის შეღავათებით სარგებლობისათვის სახელმწიფო სერვისების შესახებ ასევე სრული ინფორმაცია მიიღონ. აქვს საშუალება შენიშვნებისა და წინადადების წარდგენისა DCFTA-ის ფარგლებში მისაღები ნორმატიული აქტების პროექტებზე. მოკლედ, ეს მაინც არ გამოვიდა რაღაცა რიგითი ვებგვერდი, ეს უფრო პლატფორმაა. რეალურად რა მივიღეთ, ჩემს მიერ დაანონსებული სტუმარი იტყვის, აც უკვე არა. EPRC-ის მიერ მოწყობილი სტენფორდის კურსდამთავრებული, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ამაყი ვარ მასთან ამ რანგში კოლეგობითაც, მაგრამ აც უკვე ეკონომიკის სამინისტროს სავაჭრო მოლაპარაკებისა და DCFTA-ის იმპლემენტაციის კოორდინაციის სამმართველოს უფროსი გიორგი ჩიტაძე შემოგვიერთდა დილიდან საქმიანი დილის სტუდიაში. გიორგი, დილამშვიდობის. გამარჯობა. ჩემი კითხვა არის შემდეგი. ვიდრე ეს გვერდი გაეშვებოდა, არსებობდა გარკვეული წყაროები, იმიტომ რომ მიღმა მეწარმეებისა მედიაც საკმაოდ იღებდა ინფორმაციებს. რა არის უპირატესობა DCFTA Go-ში, რა გაერთიანეთ მასში რეალურად და რას მოუყარეთ თავი? ძირითადად ამ ვებგვერდის გაშვებამდე ჩვენ გქონდა შესაძლებლობა, რომ ინფორმაცია გქონოდა, ასე ვთქვათ, არ იყო ერთად თავმოყრილი. მაგალითად, შეგეძლოთ მიგიღოთ ინფორმაცია თვითონ შეთანხმების ტექსტთან დაკავშირებით, მაგრამ უნდა დაგჭირებოდათ, რომ რაღაცა უფრო მეტი ძალისხმევა დაგეხარჯათ იმისთვის, რომ მაგალითად მიგიღოთ ინფორმაცია იმ ნორმატიული აქტების შესახებ თავმოყრილად, თუ რომელი ნორმატიული აქტები, ტექნიკური რეგლამენტები, ან თუნდაც კანონები იქნა მიღებული აი ამ ეგრეთ წოდებული დაახლოების პროცესის განმავლობაში. ამიტომ ეს ერთ-ერთი თემაა, რომელმაც თავი მოუყარა ამ ყველაფერს. ასევე ჩვენ შევეცადეთ, რომ გამოყოფილად ცალკე მოგვეყარა თავი ყველაფრისთვის, რაც დაკავშირებულია ბიზნესის სექტორთან. მაგალითად, თუ რომელიმე კომპანიას ან მეწარმეს დაინტერესდებოდა, რომ რა სახის სახელმწიფო სერვისები ჭირდება იმისთვის, რომ პირობითად არ ვიცი, იქნება ეს რაღაცა პროდუქცია, საკვები ან სხვა სახის ინდუსტრიული პროდუქცია, როგორი ფორმით უნდა გაეტანა ევროკავშირის ბაზარზე, რა მოთხოვნები იყო, ამაზეც ესე ჩამოყალიბებული რაღაცა ვებგვერდი ან რამე ინფორმაცია იყო. კი და ამ ვებგვერდით ჩვენ შევეცადეთ, რომ ეს ყველაფერი ერთ სივრცეში მოგვექცია და ამას რა თქმა უნდა დაემატა ის, რომ საკანონმდებლო ჩვენ მოვიცავით არა მხოლოდ მიღებული საკანონმდებლო, ასე ვთქვათ, აქტები, რომლებიც უკვე მიღებულია DCFTA სფეროში და დავალაგეთ ის წლების მიხედვით, რომელზეც რომელი იქნა მიღებული, არამედ შესაძლებლობა მივეცით უკვე მეწარმეებს და სხვა დაინტერესებულ პირებს, რომ ინტერესის შემთხვევაში უკვე პროექტებზე, რომელიც მომავალში იგეგმება და რაც გათვალისწინებულია ასოცირების დღის წესრიგიდან გამომდინარე, აი ამ აქტებზე გააკეთონ თავისი შენიშვნები, თავისი წინადადებები მოგვაწოდონ და ჩვენ ესე ვთქვათ, საკმაოდ აქტიურად თანამშრომლობთ მათთან. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ესე ვთქვათ ფუნქცია, რაც ამ ვებგვერდს აქვს, არის კალენდარი, რომელზეც იყო საუბარი. კალენდარში, მაგრამ ეს არ არის რაღაც ჩვეულებრივი კალენდარი, როგორც ბევრი ვებგვერდზე შეგვინახავს, რომ რაღაცა არის უბრალოდ კალენდარი და მეტი არაფერი ხშირად, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ გავაკეთეთ ორი დატვირთვა მივეცით ამ კალენდარს. პირველი იყო ის, რომ კალენდარზე მონიშნულია მაგალითად მომავალში რა მოხდება. გაწერილი ღონისძიებები. გაწერილია, დიახ, და კალენდარი შესაძლებლობას აძლევს, ასე ვთქვათ, სხვადასხვა დაინტერესებულ პირებს, რომ ნახონ მაგალითად ღონისძიება, რაც მომავალში იგეგმება და დარეგისტრირდნენ ამ ღონისძიებაზე პირდაპირ ონლაინ კალენდარის მეშვეობით. რა თქმა უნდა, წარსული და ასე ვთქვათ, არქივი არის კალენდარზე მოცემული. ჩვენი ერთ-ერთი თანამშრომელი და პარტნიორი და კოლეგა, ვიდრე ამ ეთერს თქვენთან მომზადებდით, რევაზ ნასიძე იყო განსაკუთრებულად დაინტერესებული ესეთი თემით, რომ ვნახეთ, რომ როგორ მიეცემა მას პრაქტიკული საშუალება, აი მე რაღაც არ მომწონს იმ ნორმატიულ აქტში და ბაზაში და რეალურად ეს პლატფორმა მაძლევს საშუალებას მივწერო, მაგრამ რამდენად იქნება ეს ყველაფერი გათვალისწინებული, იმიტომ რომ საოცარი გეგმები აქვს მას DCFTA-ის მიმართულებით. მოკლედ, მოდით ესე ვთქვათ, როდესაც ნორმატიული აქტი მზადდება და პრინციპში ჩვენ ვსაუბრობთ ამ საიტზე და ამ კონტექსტში, ის ყოველთვის არის შესაბამისი ევროპული ტექნიკური რეგლამენტის. რა თქმა უნდა, იქ ყოველთვის შესაძლებელია რაღაცა გარკვეული სახის მოქნილობა აქვს და რაღაცა
ასე ვთქვათ, მოვარგოთ ქართულ რეალობას რაღაცა ნაწილში, თუმცა დიდი ცვლილებების შესაძლებლობა არ არის ხოლმე, ხშირად ესეც რო ვთქვათ, იმიტომ რომ ჩვენ პრინციპებს ვაახლოვებთ და ასე შემდეგ. რაც შეეხება გათვალისწინებას, ჩვენ პრინციპში გათვალისწინება, ესე ვთქვათ, აპრიორში ის, რომ ყველას გავითვალისწინებთ, ან ყველა შენიშვნა იქნება გათვალისწინებული ყველა ნორმატიულ აქტთან. ალბათ რთული იქნება ხა ამაზე თანხმობა. უბრალოდ მინიმუმ ის იქნება შესაძლებელი, რომ ჩვენ მას ესე ვთქვათ, დასაბუთებულად მივწეროთ, რატო არა, ან რატო შეიძლება ინტერაქცია ნებისმიერ შემთხვევაში დგება და პასუხს კი, აუცილებლად ჩვენ ძალიან დაინტერესებულები ვართ და ამ ვებგვერდის ერთ-ერთი ფუნქცია ზუსტად ეს არის, რომ საზოგადოების, ბიზნეს წრეების, აკადემიური წრეების უფრო მეტი ჩართულობა იყოს, ასე ვთქვათ, DCFTA-ის იმპლემენტაციის ნაწილში, იმიტომ რომ მათი ჩართულობის გარეშე პრინციპში ძალიან რთული იქნება, რომ ის შედეგები მივიღოთ, რომელიც არის დაგეგმილი ზოგადად DCFTA-ის მიმართულებით. ჯერ მხოლოდ პრინციპში 3 დღე არის, რაც მისი ოფიციალური პრეზენტაცია შედგა, მაგრამ მაინც მინდა ვიკითხო, არის უკვე აქტიური მოხმარებელი? კი, საოცარი რაღაც ხდება, იმიტომ რომ რამდენიმე ორგანიზაციამ უკვე მოგწერა და ვთხოვა, რომ ისარგებლოს ჩვენი კალენდარით და განათავსოს ღონისძიებები მასზე. მაგალითად, გუშინ იყო ერთ-ერთი ღონისძიება, როდესაც გერმანიის, ესე ვთქვათ, ბიზნეს პალატამ საქართველოში გამოიყენა ჩვენი კალენდარი უკვე. არის რამდენიმე პროექტი, რომელიც დაგვიკავშირდა და გითხრა, რომ გამოიყენებს ჩვენს კალენდარს და სისტემატურად მოგვაწვის ინფორმაციებს და კი, საკმაოდ დიდი ინტერაქცია, ვფიქრობ, რომ კარგი რაღაც გაგახვედრე, აი, როგორც რეზონანსიძეზე გითხარი, იგივე დაგახვედრე რამდენიმე კონკრეტული პირი. მაგალითად, კიდე არის ერთ-ერთი ჩვენთან ესეთ გამორჩეული მოაზროვნე DCFTA-ის მიმართულებით ბექა შარაშიძე, რომელსაც აინტერესებს რა მიმართულება. ნახე, აი, თევზთან დაკავშირებით ეს ამბავი რა იყო, რომელიც გუშინ ის და გუშინდი. ხო, ნუ გახმაურდა. ანუ სხვა შორის ზუსტად დაემთხვა ის დღეები ფერეროს ჩვენ რო ვაკეთებდით და თქვენთან იყო პრეზენტაცია DCFTA Goji-ს. გავიყავით პრემიერ-მინისტრის ძვირფასი დრომე და თქვენ. ეს აღნიშნული გადაწყვეტილება, რომელსაც დიდი სამუშაოები უძღოდა წინ, გიორგი. იქნებოდა კალენდარში აღნიშნული. ანუ რისი თქვა მინდა, ერთია რომ თქვენ stakeholder-ებს ადლევთ საშუალებას მოგმართეთ, გაგვაკრიტიკეთ სხვადასხვა ნორმატიულ აქტებთან დაკავშირებით და ჩვენ გვექნება ურთიერთობა შესაბამის სტრუქტურებთან, მაგრამ არის თუ არა იმ კალენდარში ესეთი ტიპის ღონისძიებები? არა, მაგალითად ჩვენ ეს გადაწყვეტილება იყო ახლა ეს მესმის მე რომ არა, პრინციპში გადაწყვეტილება იყო, ოღონდ ეს გადაწყვეტილება ეყრდნობოდა კონკრეტულ დღის წესრიგს, რომელიც ევროკავშირიდან, ასე ვთქვათ, ევროკომისიიდან ჩვენ მივიღეთ რამდენიმე წლის წინ, დაახლოებით 1 ან 2 წლის წინ, როდესაც TAP-თან ერთად გვითხრეს, რომ თქვენ თუ გინდათ, რომ ვთქვათ, ეს პროდუქტები განთავსდეს ევროკავშირის ბაზარზე, უნდა გააკეთოთ გარკვეული ნაბიჯები, შეასრულოთ გარკვეული ღონისძიებები. შესაბამისად, ხა ეს რაღაც ერთი ამოგლეჯილი ღონისძიება ან რაღაცა ერთი კონკრეტული ღონისძიება არ ყოფილა, იმიტომ რომ ამას უკან უძღოდა, ვთქვათ, წინ უძღოდა გარკვეული ქმედებები, რომელიც სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან ერთად ჩვენ ეკონომიკის სამინისტრომაც განახორციელა იმისთვის, რომ შესრულებულიყო ის ნაბიჯები, შექმნილიყო სხვადასხვა სერვისები სახელმწიფო სექტორში, გაძლიერებულიყო სხვადასხვა ლაბორატორიები, იმისთვის, რომ შესაძლებელი ყოფილიყო უკვე, რომ ქართველ მეწარმეებს გაეტანათ პროდუქცია ევროკავშირში. ამ შემთხვევაში საუბარია TAP-სა და TEVS-ზე. ამიტომ კალენდარში დაანონსება, რა თქმა უნდა, თუ ესეთი მნიშვნელოვანი წინასწარ გვეცოდინება ეს, რა თქმა უნდა, იქნება, თუმცა როგორც წესი, ესეთი სახის ნიუსები არის უბრალოდ რაღაც ნიუსი, გამოქვეყნა რაღაც. კალენდარში უფრო საუბარია ისეთი სახის ღონისძიებებზე, რომელიც იმართება, რომელიც დაკავშირებულია ბიზნესის ან ვიცი საგანმანათლებლო წრეების ჩართულობასთან, სხვადასხვა შეხვედრებთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი პრინციპში ეს არის. შევეხე ბრალიც რამდენიმეში, რომ ძალიან ცუდი წარმოდგენა მაქვს, თქო, ისეთი სფეროს წარმოადგენს, რომელზეც ახლა ვსაუბრობ, მაგრამ რეალურად რეგიონებში მცირე მეწარმეები, რომელსაც შეუძლიათ რომ გააფართოვონ თავიანთი წარმოება და გამოიყენონ ევროპის ბაზარი, შესაძლოა ისეთი აქტიური კონტაქტით არ იყვნენ ინტერნეტ სივრცესთან და თვითონ ვებგვერდის საშუალებით მათთვის საინტერესო და საჭირო ინფორმაცია არ იყო საკმარისი. ეს პლატფორმა თუნდაც ვისაც აქვს ცდომა ინტერნეტზე, მისი პოპულარიზების მიმართულებით რა გეგმები გაქვთ და ის რაც ამ ვებგვერდზე არის ჩამონათვალში, მათთვის ვინც არ არის ინტერნეტის აქტიური მომხმარებელი, მაგრამ აქვს პოტენციალი რომ მისი პროდუქცია გავიდეს ქვეყნის გარეთ, ამისთვის რა პოპულარიზების კუთხით ეს ვებგვერდი ალბათ არ გამოგვადგება, ეს ერთადერთი დანიშნულება ამ ვებგვერდს. საინფორმაციო უზრუნველყოფისათვის შევხვდით. ერთადერთი დანიშნულება აქვს ის, რომ თავი მოუყავს ამ ინფორმაციას და მუდმივად, ასე ვთქვათ, საქმის კურსში ამყოფოს ის ხალხი, რომლებიც
ხო, რომლებიც დაკავშირებულები არიან და უნდათ რომ ისარგებლონ DCFTA-ის საქმის კურსია, DCFTA-ის ასე ვთქვათ ბენეფიტებით, შესაძლებლობებით. ჩვენ მოკლედ ვიცით რა თქმა უნდა რომ არის ესეთი სახის გამოწვევები, როდესაც ადამიანებს არ აქვს შესაძლებლობა უბრალოდ რომ გამოიყენონ ვებგვერდი. ამიტომ დღეს რო შეხვიდეთ ამ ვებგვერდზე და იგივე კალენდარზე ნახავთ რომ მაგალითად დღეს გვაქვს დაანონსებული ღონისძიება უბრალოდ ხვალე რომ ჩვენ ვიქნებით ზუგდიდში მეწარმეებთან შემდგომში ჩვენ ჩავდივართ ასე ვთქვათ ეკონომიკისა და ამ ღონისძიებები გაწერილია და კალენდარზე განაცვლება მოხდა ანუ ამის თქვა არა ხო მაგას ვამბობ ეს ღონისძიებები მით უმეტეს ასე ვთქვათ შესაძლებლობას მიცემს სხვა დაინტერესებულ მხარებს ვისაც მაგალითად შესაძლებლობა აქვს რომ ინტერნეტზე თან კონდეს წვდომა ზუსტად გაიგოს მასთან ახლოს როდის ტარდება ეგეთი სახის ღონისძიება რომ მონაწილეობა მიიღოს ამ ღონისძიებაში მაგალითად ხვალე ჩვენ ეკონომიკისა და განვითარების სამინისტროს მინისტრის მოადგილე და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილესთან ერთად მივდივართ და პირველი შეხვედრა გვექნება ზუგდიდში, შემდგომში მეორე შეხვედრა გვექნება გურიაში. და ესეა გაწერილი, მაგალითად ივლისში არის რამდენიმე ღონისძიება გაწერილი, რომელიც ბათუმში ჩატარდება და ასე შემდეგ და ასე. ანუ ჩვენ პრინციპში რო ვთქვათ, გეგმავთ წინასწარ ამ ყველაფერს და ადამიანებს აქვს საშუალება, რომ მომზადებულები, ვთქვათ, კონცენტრირებულები გახდნენ და უფრო მეტად იქნონ ჩართული DCFTA-ის ნაწილში. გიორგი ჩიტაძე, ეკონომიკის სამინისტროს სავაჭრო მოლაპარაკებების და DCFTA-ის იმპლემენტაციის კოორდინაციის სამმართველოს უფროსი გსტუმრობდა. ეთერში მადლობა მას.